ਕਿਦਾ ਤੱਕ ਰਾਰ ਯਾ ਗੇ ਸੀ ਬਿਦੇ ਰਾਰ ਰਾਇਕ ਸੇ ਬਚਨ ਚੀਸ ਇਹ ਸਾਰੇ ਸਾਬਤ ਖੇ ਨਾਮ ਦੁਇਲਾ ਤਾਂ ਖੇਲੋ ਨੁਰਤ ਬਿਕਨੀ ਨਮਾਸ ਅਨੂ ਰਾ ਸਾਬਤ ਖੇ ਸੇ ਲੋਦੇ ਰਾ ਸਾਬਤ ਖੇ ਸੇ ਇੰਗੁਰੀ ਗਾਦਾ ਬਾਦਾ ਚਾਇਗਿਸ ਖਾਲਸ ਚਾਇਗਿਸ ਬਾਦਾ ਫੇਰਸ ਆਰਤ ਚਵੇਲਿਸ ਗਾਖਲੇਬਿਸ ਦਾ ਆਰ ਸਾਖਲੇ ਸ਼ਨੇਬਲੋਬਿਸ ਚਲਾਮਦੇਗੀ ਆਰਾਬਾ ਸ਼ਨੇਬਲੋਬਾ ਸਾਚਿਰ ਆਰਿਸ ਐਸ ਆਉਚਿਲੇਬੇਲੀਆ ਖਾਗੋਰਗਿ ਸਾਚਿਰ ਆਉਚਿਲੇਬੇਲੀਆ ਦਾ ਐਸ ਤੁੰਦਾ ਮੀਵਿਗੋਤ ਇਮਿਤੋ ਰੋ ਐਸ ਗਵਾਕ ਚੁਨ ਖੁਤਿਸਾਗਾਨ ਐਸ ਸਾਖੇਦੇਲ ਯਾਰਾਗਵਾਸ ਰੋਗੋਸ ਗਾਜ਼ਿਦਾਨ ਆਫਤੋਸਕਿਦੁਲੋ ਮਾਗਰਾਮ ਐਸ ਤੁੰਦਾ ਮੋਵਿਗੋਤ ਇਸੇ ਰੋਮ ეს სოფელი რომელიც ხვისაგან არის ეს სოფელი შამგონა ეს ამას ზიანი არ მიადგეს ახლა ამას რა მოიღებენ აი ეს ღიობი დარჩება საუკუნეების განმავლობაში ამას არაფერი არ შეცვლის აი ამის ამოსება არ მოხდება და სოფელს რა საშიშროება სოფელს საშიშროება ექნება რომ დინარეთა ნიშნული დარჩება მაღალზე და ამას ქვევით რო ახლა 7-8 წელს დავამუშავებ დინარეებს შეუძლიათ გაძმოვიდნენ აქ ან დინარეან გურს ან რუხი წყალს ან და ორივეს და აი ეს ღიობი რო იქნება მთელ სოფელს გადაუვლის ეს როცა ძალიან ადიდდება ენგური მოდის აქამდე და აქედან იქამდე სასა მათ ფრა დაიწყეს ხო რამდენი მეტი 50 მეტრი 100